თქვენი სურვილი რამდენად აგისრულებათ დაახლოებით დეკემბრის თვე გავაკეთოთ და აქ იქნება უკვე ვარიანტები. პირველი, მეორე, მესამე ვარიანტი. და მეოთხესაც დავამატებ, იმიტომ რომ მეოთხე ვარიანტი. პირველი, მეორე, მესამე. შეგიძლიათ სხვადასხვა სურვილები ჩაიფიქროთ, ხო? პირველი ვარიანტი, ვინც ჩაიფიქრა თქვენ შემთხვევაში გეტყოდით, რომ კი ბატონო, უბრალოდ აქ ცოტა არის, ესე რომ ვთქვათ, პასუხისმგებლობა და როგორ არის, იცით, ცოტა არის ბარიერები, ან თავის დაცვა მოგიწიოთ, ან რაღაც გადასალახი პრობლემა, რამე მოსაგვარებელი თემა იყოს, ხო? თუმცა შესაძლებელია, მაგრამ გაითვალისწინეთ თუ სესხს და რაღაცებს ეხება, მაშინ ამ შემთხვევაში ხო, ნელ-ნელა გამოვა. მეორე ვარიანტი აუცილებლად კი არის, ჩემო კარგებო, მესამე ვარიანტი ეს არის ცოტა გადაიღლებით და საკუთარ თავს მიეცით იმის საშუალება დაისვენოთ და უფრო მეტად აქ საკუთარ თავზე გააკეთეთ აქცენტი, ესე გეუბნებიან, იმიტომ რომ ეგ თემა ჯერჯერობით, ესე რომ ვთქვათ, გადაღლის ფონზეა და მერე შეიძლება უფრო დიდხანს კიდევ დაგჭირდეთ ენერგიების აღდგენა, ამიტომ რჩევის სახით უფრო დაფიქსირდა აქ, ხო? და მესამე ვარიანტი, კი მეოთხე ვარიანტი, კი ბატონო, რა თქმა უნდა, აქ მოდის ძალიან რაღაც შეიძლება ინფორმაცია ან მარტივად რაღაცა გამოდის, აი მარტივად, აყვავების გაფურჩქნის პერიოდში ხართ, მართალია ზამთარია, მაგრამ აუცილებლად ეს სურვილი ასრულდება. ეს იყო.